ერთი კრუასანი და ერთი ყავა თუ შეიძლება. დილას ყოველთვის გემრიელი ყავით ვიწყებ. ეს დრო საუკეთესო პერიოდია ახალი იდეებისთვის. ხო, მე ლელა ლეჟავა ვარ, მუშაობ ესთეტიკური მედიცინის ცენტრ ლოტუსში და ლაზეროთერაპიას ვასწავლ. ჩვენიერი ამინდია, ჰაერში შესაძლებლობების სურნელი ტრიალებს, ირგვლივ ყველაფერი იღვიძებს და ლამაზია. დადგა გაზაფხული და ქალებს ყველაფრის განახლება გვინდება. მე ძალიან გამიმართლა რომ მუშაობ იქ, გიფიქრიათ ოდესმე რომ ესთეტიკის სფერო თქვენი მოწოდებაა. გაქვთ სურვილი იმუშაოთ რომელიმე ესთეტიურ ცენტრში ან თუნდაც თავად გახსნათ ის. არავის უთხრათ, მე მოგიყვებით ყველაფერს ამის შესახებ. ლაზეროთერაპიის შესწავლა ყველაზე მარტივი გზაა ესთეტიურ სფეროში მოსახვედრად. არ სჭირდება უმაღლესი სამედიცინო განათლება, მთავარია მხოლოდ სურვილი და მონდომება. ლაზეროთერაპიასთან ერთად ჩვენ გასწავლით ეთიკას, ესთეტიკას და საფუძვლიანად გაგარკვევთ ამ სფეროში. ამისთვის თქვენ სულ რაღაც ორი კვირა დაგჭირდებათ და ტელეფონის ნომერი, რომელზეც აუცილებლად უნდა დარეკოთ. ხო და ამ ყველაფერზე სასაუბროდ მე 20 მარტს ლოტუსში გელოდებით.